ეთერში ახალი ცხრაზე დედოფლის წყაროში კარანტინია გამოცხადებული. ამის მიზეზი შინაურ ცხოველებში ინფექციური დაავადების ჯილეხის გავრცელება გახდა. დახოცილია 25 მსხვილფეხა პირუტყვი. ჯილეხი დედოფლის წყაროში ადამიანებიც დაავადდნენ. დაავადებამ პირველად თავი ერთწოდებულ მწარე წყლის ტერიტორიაზე ახმედ ომაროვის კუთვნილ ფერმაში იჩინა. შემდეგ კი დაავადების გავრცელების ერთ-ერთი მიზეზი ისიც გახდა, რომ პრევენციული ღონისძიებები არ გაატარეს. დედოფლის წყაროში ამბობენ, რომ ბოლო რამდენიმე წელია რაიონში ჯილეხის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ ჩატარებულა. ეს ჯილეხით დაავადებული მსხვილფეხა პირუტყვის სასაფლაოა. ჯილეხით დახოცილ საქონელს დედოფლის წყაროში ყოველგვარი წესების დარღვევით შუა ფერმაში მარხავენ. ღამე წინა მოვიდა, გაჩნდა და ეს ავანტობა თითორელა აეგრე გაჩნდა. მე მერე გავიგეთ, რომ რაღაცა ავანტობა არის. გავიქეცით და ფისა ელანთან მივიღონე მე თვითონ თბილისში ლაბორატორიაში. ჯილეხის ეპიდემიის ნიშნები ეგრეთ წოდებულ მწარე წყლების ტერიტორიაზე აჰმედ ომაროვის კუთვნილ ფერმაში გამოვლინდა. დაიხოცა 25 სული პირუტყვი. ინფექცია ფერმაში მომუშავე ადამიანებზეც გავრცელდა. დაავადების გავრცელების მიზეზი დაგვიანებული ვაქცინაცია გახდა. ეხა გაქვთ ჯილეხის ვაქცინა? ეხა. არიყო ვაქცინა, არიყო, ფიზიკურად ვერ შეულობდით ვაქცინას, მივაკითხეთ ვეტაფთი აქვს. ეტაფთიებში გითხრეს 2 დღის მერე იქნება ვაქცინა, არა გვაქვს ახლა ვაქცინა. იმ 2 დღის მერე გითხრეს თან თავისუფალ გაყიდვაში არ იქნება ვაქცინა, უნდა მოვიდეს ვეტექიმი და ვეტექიმმა წაიღოს. ვაქცინის არარსებობას მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარე ბეშა გონაშვილიც ადასტურებს. ამ ვაქცინას აწარმოებს საქართველოში, ანუ ბაქტერიოფაგები აწარმოებს და სიმცირე ან თვითონ მათი წარმოების სიდიდე არ არის ისეთი დიდი, რომ ძალიან დაეკმაყოფილა ბინა მაშინ, როდესაც ასე ხალხი იყო პანიკაში. ჯილეხის დაავადების გავრცელების მიზეზი მხოლოდ არათანმიმდევრულად ჩატარებული ვაქცინაცია არ არის. ირღვევა დედოფლის წყაროში გამოცხადებული კარანტინის წესებით, რომლის მიხედვითაც დროხის ნაწარმისგან წარმოებული ყველანაირი პროდუქტის გაყიდვა იკრძალება. დროხის ყველი გააქვს? ხო. სადაური დროხის ყველი არის? აკავს. სურსათის ეროვნული სააგენტოს დედოფლის წყაროს რაიონულ ორგანიზაციაში მეცხრე არხის გადამღებთ არავინ დახვდა. ორგანიზაციის თანამშრომლები არც სატელეფონო ზარებს პასუხობდნენ.